Pre-ordered nice weather today. Yes. Paul, it's Canadian made. It's very modern technology. So here we are. This is small court. This is mainly for the train. However, you can have small events here as well because there are 500 seats here for guests. Ითელავში და ბათუმში აბსოლუტურად უპრეცედენტო სპორტული ინფრასტრუქტურის მშენებლობა პრაქტიკულად დასასრულს მიუახლოვდა. Სამივე სპორტული ობიექტი არის მრავალფუნქციური სპორტული დარბაზი, რომლის მშენებლობასაც ახორციელებს კანადური ფირმა Benchlin Industries. საქართველოს მთავრობასთან შეთანხმების ფარგლებში თავად კომპანიამ დააფინანსა ამ ობიექტების მშენებლობაც და მოიზიდა ამ მშენებლობისთვის ამ პროექტის განსახორციელებლად საჭირო საკრედიტო რესურსი. მე ვფიქრობ, რომ ამ პროექტის განხორციელება კიდევ ერთი გადადგმულნა ბიჯი არის ქართული და კანადური საქმიანი ურთიერთობების გაღრმავებისკენ და ამ პროექტის წარმატება კი ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტ პერსპექტივას უხსნის იმისთვის, რომ კანადური ინვესტიციები ამ შემთხვევაში სპორტულ ინფრასტრუქტურაში, თუმცა ვფიქრობ, რომ ზოგადად ინფრასტრუქტურაში კიდევ უფრო ფართოვდება. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ბატონ პოლ კანინგემს, კომპანიის მფლობელს და პრეზიდენტს, მათი ძალიან აქტიური ჩართულობისთვის, ასეთი ნაყოფიერი თანამშრომლობისთვის და ისიც მინდა ვთქვა, რომ იმ პრიორიტეტის მიხედვით, რომელიც თქვენ იცით, რომ მთავარი პრიორიტეტი ჩვენთვის გახლავთ სპორტის ხელმისაწვდომობა და მასობრიობის გაზრდა, ასეთი ინფრასტრუქტურის მშენებლობა ქვეყნის მასშტაბით არის სასიცოცხლოდ აუცილებელი და როდესაც გორზე ვსაუბრობთ, ამ რეგიონის, ამ მხარის სპორტულ ტრადიციას ნამდვილად ეკუთვნის ესეთი მაღალტექნოლოგიური თანამედროვე მულტიფუნქციური სპორტული ობიექტი. ამიტომ მინდა წინასწარ მიულოცო ყველას, ალბათ უკვე ახლო მომავალში იმის მერე, რაც საბოლოოდ ქსელები დაერთდება დარბაზზე კომუნალურ ქსელებს გულისხმობ, ჩვენ ძალიან მალე გვექნება იმის საშუალება, რომ უკვე გავხსნათ ოფიციალურად ეს დარბაზი და ის შევიდეს დაიწყოს მან ფუნქციონირება. პირველ რიგში შტაბეშტილებები მინდა გაგიზიაროთ, თქვენს ალბათ ხედავთ, რომ შესანიშნავი, ასე ვთქვათ, კომპლექსი შეემატება ქალაქ გორს, გორის, ასე ვთქვათ, რაიონს, მთლიანად ამ შიდა ქართლის რეგიონს და ეს არის უპრეცედენტო. საკმაოდ სპორტული ქალაქია გორი, ბევრი ოლიმპიური ჩემპიონი ყავს, როგორც მოგეხსენებათ, 19 წლამდე ევროპის ჩემპიონატი ჩატარდა შარშან და
მე ვისურვებდი რომ ყველა რეგიონი და ყველა ქალაქი ესეთი დაპირთული იყოს სპორტით. შესანიშნავი შენობა არის და სულ რაღაც დღეები და თვე დარჩა ალბათ რომ ბოლომდე დასრულდეს და გაიხსნება და ულოცავ გორის მოსახლეობას და ყველა სპორტის გულშემატკივარსო კიდევ ერთი ღირსშესანიშნაობა შეემატა გორს და ასევე სხვა ქალაქებშიც იგეგმება და ეს ტენდენცია სისტემური არის უკვე ჩვენი ხელისუფლებისგან, ჩვენი მთავრობისგან რომ სპორტი და ჯანსაღი ცხოვრება იქნება პრიორიტეტი მომავალში ყველა ჩვენთაგანისთვის. Canada and Georgia are great friends. We've been working together even further this year to enhance our relationship. Very proud to be here and to be cooperating with Georgia for these large investments in sporting facilities and we look to continue this in the future. Canada loves Georgia. I see a lot in the talent of the youth and the driven and the ambition of the country. Canada and Georgia are very similar in fact that we're both looking towards open markets, liberal policies, and not closing down like the rest of the world. And we see that today in our relationship that our like-mindedness and our want to develop further our relationship, to trade further, to invest further, to have people coming and going, the fantastic tourism industry in Georgia, the wine, the food, the people. It's an amazing place. I'm very happy to be here. It's my fifth time here this year. And I'm very happy for Belen to be cooperating on this agreement and to be cooperating in providing this sporting facility for Georgia. Proud to be to play a role with the Georgian government and the Georgian people in the erection of this facility and the two other facilities in your country. We are excited at Georgia's unprecedented investment in sport in the country for its youth, which we believe is very important, and we have the similar type of activities in Canada. This is our specialty. It is a unique structure, only made in Canada, and we specialize primarily with this structure in sports facilities. And I think, as you can see, it's perfect for what you need here right now. Our company values trust, honesty, and integrity, and we found the dealings with the Georgian people and the Georgian government to be both efficient and transparent. And we are just honored to be part of the Georgian community now and look forward to the future. Many, many more. აგნიშული სპორტ კომპლექსი, რომელიც მდებარეობს ქალაქ გორში, წარმოადგენს მულტიფუნქციური ორდარბაზიან სპორტულ კომპლექს, რომლის შენებლობა აწარმოა კანადურმა კომპანია Berkeley Industries. ხელშეკრულების დადების თარიღია 2016 წლის 4 ოქტომბერი, როდესაც დაიწყო პროექტირების ეტაპი და შემდეგ შენებლობა დაახლოებით 2017 წლის იანვრის თვეში. დღეის მდგომარეობით კომპლექსი ფაქტიურად დასრულებულია. აღნიშნულ კომპლექსში განთავსებულია ორი სპორტული დარბაზი, რომლის ტევადობა არის დიდი სპორტული დარბაზის 1500 მაყურებელი, პატარა სპორტული დარბაზის 500 მაყურებელი. აღნიშნული კომპლექსი გათვალისწინებული და გათვლილია თითქმის ყველა იმ სპორტულ სახეობაზე, რომელიც დარბაზის სპორტს მიეკუთვნება. სავარაუდოდ შეიძლება ვივარაუდოთ დაახლოებით 20-25 სპორტის სახეობა, რომლებსაც შეიძლება აღნიშნულ კომპლექსში გამართონ შეჯიბრებები. დღეის მდგომარეობით არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, ფაქტიურად დასრულებულია, როგორც აღნიშნავ შენებლობა, მცირე დეტალებია დარჩენილი და ჩვენი ვარაუდით დაახლოებით ერთ თვეში შესაძლებელი იქნება კომპლექსის ექსპლუატაციაში მიღება და გონიზიებებისთვის იქნება ფაქტიურად სრულ ზატყოფნაში.